որի սուրակ, ֆոն, ես այդպես երկրածը գուլի, արակ ասկատուկ է, արակ աշխալիս սապուզվելսը, արակ աշխալիս սապուզվելսը, կոմոնտաժի գուլ երկրածը գուլում ծիր է հեսել, ավա ծիր է հեսել, այս պետազ է ուծխի հիդրոէլեկտրակայանը դրոմսը չեմ ասրիտ, դա արամարդով չեմ ասրիտ, մի ախլաս էսպերտովաս վեր դավիչ եմ ապսակից չի մագրամը, Սակարտուրս երկե դիգի պեսպեկտիվը հիդրոէլեկտրիս դամուխենելիս, այս օրետ ես ծիր է հեսերի, ան ես խոլգարի, դամագրովիսը, խոլգարի, դատգորվիսը, խոլգարի, ծլիս մարարի շետ, միս գարեշը, իտիսիմակ դորմարջին, որդա պիրնապիր դինարես է մոնտաժտեպը, դուք ենց գինախան ծոպտեպ շիարա, ես է տիրաված, Tüton sokas, tabii Ակումուլյատորը չայապիրիք, ակումուլյատորը չի, որի պատարայիսին, որ զեզ դատ է, թե իտեն։ Ակումուլյատորը չայապիրիք, ակումուլյատորը չի, որի պատարայիսին, որ զեզ դատ է, թե իտեն։ Ակումուլյատորը չայապիրիք, ակումուլյատորը չի, որի պատարայիսին, որ զեզ դատ է, թե իտեն։
თუ ზეგავდარი მაგნიტებით მიდროს ასრულებს
ხდებოდა ახლა თანამედროვე ტექნოლოგიურ ცხოვრებაში, ის ის თუ მოხერდა იმ, მაშინ წარმოებაც გაიარდება. აი, შეიძლება საერთოდ თუ შეიძლება სამედიცინო ისო საქართველოს. ელექტრონების ფასი შენ შეგიძლია ნახო, როდესაც ფიტარი მოგივა ტელეფონში, დიფერენცირებული არის. ეს 13 თეთრი არის 100 კილოვატამდე ხარჯობს ადამიანი, 100-დან 300-მდე ეს არის 16 თეთრი და მეორე უკვე აქვს კატასტროფული ფასი, მაგის შემდეგ 18 თეთრამდე მიდის საქმეა და ამის გაიარებაზე საჭირო რომ იმუშაოს არა მარტო თავრობა ჩვენც უნდა შევუწყოთ ხელი ფაქტობრივად, იმიტომ რომ ჩვენც უნდა მაქსიმალურად უნდა ენერგო დამზოგავი სასაწყობი გამოვიყენოთ, სადაც საჭირო არ არის ელექტროენერგია, არ უნდა მოგხმაროთ მიზნოთ, ხო ის დაყა. ოთახში არა ვარ და უმიზნოთ დენის გუმბელი მითია, ხო, რომელიც შეიძლება მთელი დღე არ შევიდეთ. ეს არა მარტო ჩვენს ბიუჯეტს ვნებს, არამედ გარემოს სამყაროსაც ვნებს ეს ყველაფერი, რა. აბა აი ეს შემოსლაიდი ხო ნი? აჰა. ელექტროენერგიის ტრანსპორტირებაზე რომ ვლაპარაკობთ და მიღება განაცხადებაზე, ახლა აი ელექტრო გადამცემ ხაზე თქვენ ხედავთ, რომელზეც თქვენ დინახავთ ალბათ, რა ეს ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები ბავშვიო, აი ასეთი ხაზებით, ასეთი ანძების კასკადით, ასეთი ანძების კომპლექსით და აი ესეთი ასეთი გადადებული მოთხოვნები ხდება ელექტროენერგიის ტრანსპორტირება ელექტროსადგურებიდან ჩვენს უბნებამდე, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. და პირდაპირ ასეთ სახით ჩვენთან არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ხო? ერთ იმისათვის რომ აქედან თელ საქართველოს ტერიტორიაზე შეიძლება იყოს გაჭირვა, მაგრამ ეგურეს და საქართველოს შეიძლება ელექტროენერგია მომდეს, რა? ასეთი ანძები თელ საქართველოს თელ საქართველოსმა გამოიაროს, მაგრამ მაგალითად თბილისამდე მოვიდეს ელექტროენერგია, რა? ზოგან პატარა მანძილი, ზოგან დიდი მანძილი. ეს ტრანსპორტირება მართალი გითხრათ, არ გახლავთ ეს მარტივი საქმე, როგორც ერთ-ერთი წარმოუდგენია ადამიანს, ამაზე მე შემდგომ ლექციაზე მეკითხება მესალმარი, რა პარამეტრები უნდა იყოს დაცული, როდესაც ახლა უშუალოდ ელექტროენერგიის აღწერ პარამეტრებს განაგო დენის ძალა, ძაბვა, სიმძლავრე, როდესაც უშუალოდ ჩვენ თემატიკასთან იქნება ვერ დაკავშირებული, ხო? ყოველ შემთხვევაში, აი ამის მოსახურე გაიხედა პერსონალს, კვალიფიცირებულ პერსონალს, რომელიც ეწევა აი ამის მონტაჟ დემონტაჟ და საჭირო ნაწილის შეცვლას, რა. უაღრესად სახიფათოც არის და ძალიან კვალიფიციური შრომა ჭირდება ამას და წარმოგიდგენთ ახლა ბუნებრივი პირობებზე როგორ არის ეს დამოკიდებული, რა. ძალიან აი მაგალითად ახლა აჭარაში რომ მოხდა შემთხვევა, როცა თითქმის მთელი აჭარა გაიჭიშა იმის და გამო რომ რამდენიმე ასეთ ანძაზე ავარია მოხდა, ქვესადგურებზე ავარია მოხდა, ჩასვეტილი იყო. წარმოგიდგენთ რამ ხელა მუშაობა ჭირდება და ამ ხელა სიმაღლეზე უნდა ავიდეს პერსონალი, რომელიც ახლა სპეციალურად ამისთვისაა გამეცადინებული, დაზღვევის საშუალებების სიმაღლეში არ უნდა კონდეს იმ ადამიანს, მე ასე თუ ისე მაღალი ზაბო ახლა წესით უნდა იქიშებოდეს, მაგრამ წვიმა ახლა იცი როცა წვიმა რომ დაუშვათ ახლა და მოხდა ის რომ ორი პირი არ შეჩერებულა წვიმა, ხო უნდა გააკეთე, მაგრამ საჭირო გადიშვის ამ დროს ელექტროენერგია, მაგრამ თუ ახლა ვიღაცა უპასუხისმგებლო და შეიძლება ვიღაცა დივერსანტი დაჟდა პულთან, შეიძლება შეგნებულადაც ჩართოს ახლა. ხო, ამას კი არ გვაქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი შემთხვევები ყოფილა. ელექტროანძრაიქი. ასეთი შემთხვევები უსაფრთხოების და ტექნიკის უებელყოფის შედეგები ყოფილა. რომ ვიღაცა ბრიჯა არასაჭირო დროს ჩაუტავს, ან კიდე მომტარა შემთხვევა ის, რომ გონია გამორთული და არ არის გამორთული, ეს არის ძალიან ხშირად გავრცელებული შემთხვევა. კონტაქტია ცუდია და დაავრე გამოწია ეს ჩანკეტი, სინამდვილეში ჩარჩა იქა, თვითონ ბირკეტი გამოწია, მაგრამ აქტიური ნაწილი ჩარჩა იქა. მოხდა ასეთ შემთხვევა ტრაგიზმით დამთავრდა. ძალიან იმის დროს აკუმულირებული რაცა მინდენს ვიცი. არა, აკუმულირებული. ახალი აღარ მოხდა. არა. ეს ამ შემთხვევაში არის დაკავშირებული არა, საერთოდ მზის ენერგიას დაბარებია. ეს არის საგურებზე გამომუშავებული ელექტროენერგიის ტრანსპორტირებასთან დაკავშირებული პრობლემა. აი ეს არის ქვესადგური, სადაც ხდება უკვე აქ ტრანსპორტირებული ენერგიის გარდაქმნა იმ პარამეტრებმა, რომ სახში მოგაწოდოთ. ერთ-ერთი ასეთი ქვესადგური თქვენ იცით უნივერსიტეტის მაღალი კორპუსთან ვაუწყოთ, იქ არის განლაგებული. ლიშშიც ოთხს. კი, ლიშშიც არის, ტაშკენტის ქუჩაზეც არის, ახლა ისოკევიშა ტაშკენტის გადაკვეთაზე და სხვადასხვა ეს ძალიან ცუდი არის, აი მაგალითად მე არ მომწონს მაგალითად ესეთი მდგომარეობა, რომ ტაშკენტის ქუჩას რომ დაინახოთ პირდაპირ, აი ესეთ სადენები სამხედრო პირდაპირ ჩანჯებთან მიდის, ეს არ არის პარაშუტყაში არ შეიძლება. არ მარტო არის. ხო, აბარა ეს არ მარტო ხოლოდ იმ თემაა,
გამოწვეული რომ ელექტროენერგიით დაზიანების საფრთხეები იყოს და გაწყვეტს არამედ რომ იცოდეთ თქვენ დივიდენდი დივიდენდ დიდი სხვადასხვა ქმნის უზარმაზ მაგნიტურ ველს ეს მაგნიტურ ველი ცუდ გავლენას ახდენს ადამიანზე საერთოდ აი ესეთი ანძების მახლობლობაში ადამიანს დასახლებული გარშე იყოს რომ იცოდეთ ეკოლოგიური სტანდარტი ასე იმიტომ გარდა ელექტროენერგიის დაზიანების საფრთხისა ხო რა გაუჩნდა ჩაწყდა ჩამოვარდა რაღაცა უდიდესი ზიანი შეიძლება მოიტანოს ამ შექმნილმა მაგნიტურმა ველმა ადამიანის ტვინზე და ადამიანის ფსიქიკაზე სხვადასხვა და ხშირია ასეთი უბანში ადამიანს ხო დეიკემით დაავადების შემთხვევაც და მე ხო ყველა საერთოდ აქ შეიძლება ეს აი ელემენტარული დეტალს ვასწრებთ რომ ძალიან გადაგაქვათ რა ეს ყველაფერი ელექტრონიკის ტრანსპორტირება სანამ სადენებით გადაიზიდება დასაწყისში და დასასრულში ეს დაკავშირებულია ელექტრონიკის გარდაქმნასთან ელექტრონულ ტრანსფორმატორებთან აი ეს უდიდესი მოწყობილობა რომ არის ეს არის ტრანსფორმატორი რა რომელიც ძაბვისა და დენის ამაღლება დადაბლებას ეწევა და რა რეჟიმში ეწევა და როგორი პარამეტრებიდან შეორჩა და ამის თემა შეგვიძლია ლექციაში იქნება არის კიდე სლაიდი ხო, აი რა, უბრალოდ მე კიდევ ერთს მომყავს ის დასაწყობ რომელთან ჩვენ ყოველდღურად გვაქვს საქმე, აი ეს რო ახსენეთ ეკოლოგიური ნატურების შემოდის მეტი ახლა და ენერგოგამძლობა და ყველა მიიცი ეს ეს არის გაზური გამოდის მესაგები, რომელშიც სპირალია არის, რომელშიც სპირალია სამაგიეროდ მოიყვანს ელექტრონიკის გაცილებით